თურმე ესპანელების მწვრთნელებმა გადამიღეს კამერით ჩემი ისე რა ქვია ტექნიკა გადაიღეს და თავის ესეთი ის არ მინახიაო რა აი ყველაფერი არისო იდეალურად აი ყოველი მოსმა არის იმაზე რომ ნავიწავდეს რაც შეიძლება ჩქარად და თვითონ მე მწვრთნელმა მიწერა ჩვენ პრეზიდენტს რომ აიო ჩვენო უკვე გადავიყვანეთო ჩვენი სპორტსმენებიო ზაზას მოსმაზეო და ვცდილობთ რომ დაახლოებით აი ესე მოვასმევინოთო ჩვენ სპორტსმენებსო და იმედია ჩემნაირად მოუსმევენ და უკეთესად. ესე იგი, ანუ სწორედ მივდიოდი, სწორი გზით მივდიოდი და გამომივიდა ესე ვთქვათ ამდენი ნაწვალები და რა ვიცი, უგებ ყველას. მე და ჩემი ძმა ჩამოვედით და მოვედით მართლაც მოგცეს მაშინ ძველი ხისნავები იყო, არ იყო ინვენტარი, მაგრამ რაც იყო შემორჩენილი მოგცეს. დავჯექით, მოგვეწონა რაღაც, რა ვიცი, უცებ შემიყვარდა მე და ჩემ ძმას ეს სპორტი და აი ესე გავყევით რა. თავიდან არაფერი არ იყო ფაქტიურად, არც ნიჩბები, არც ისენი არ იყო, მაგრამ ძველი ხის ნიჩბები, ტრენერები რაც აწებებდნენ დღე ყოველ დღე, მქონდათ ესე ვთქვათ სახელოსნოსავით იყო პატარა და ყოველდღე მედიოდა ნავების ნიშბების დაწებება, რომ ბავში მოდიოდა და მიეცათ რამე და მაგის მერე რა ვიცი, ნელ-ნელა ეტაპობრივად აი ხედავთ რომ აქამდე მოვედით და სიამონებს რაღაცნაირად აი სიამონებს რომ წყალში ჯდები, ეს რბილად ჯდები, რაღაცა რბილად მიდიხარ. სასიამოვნო შეგრძნებაა ესე ვთქვა და უყურებ აგერ ხედავთ მთებია, რაღაც ბუნება არის და ეს გინდ ქარი იყოს, გინდ წვიმა, გინდ რა ვიცი ყინვა იყოს, აი მაინც სასიამოვნოა რომ რა ვიცი თან ექსტრემალურია და რაღაც ესე ვთქვა გზნობები არსებობს და რა ვიცი სიამოვნოც ერთი სიტყვით მოსმა. ყოველში უკვე შეიძლება ცოტა ფსიქოლოგიურად დაიღალო, იმიტომ რომ და ეს კარგიც არის რომ ამოხვალ დროზე, იმიტომ რომ შემდეგი ვარჯიში რო გელოდება, იქ არ უნდა იყოს დაღლილი, იქ უნდა იყოს ფსიქოლოგიურად მომზადებული და არ უნდა გეზარებოდეს წყალზე გასვლა, ესე ვთქვათ და მე ზუსტად მაგას ვაკეთებ, რომ როცა უკვე ვიგრძნობ, რომ ცოტა ვიღლები და უკვე უნდა შევინახო თავი, ეგრევე ვატრიალებ ნავს და მოვდივარ უკან. თავიდან აი დავდიოდი მრავალ სპორტზე რა, მრავალი სამ სპორტზე დავდიოდი. ჯერ დავდიოდი ფეხბურთზე, შემდეგ ვიარე კარატეზე, ყველაზე დიდი ხანი კარატეზე ვიარე, შემდეგ ვიარე რაგბზე და უკვე არ გამოვიდა არც იქ, არც იქ, არც იქ. ერთ ადგილზე ვერ ჩერდება, რაღაც უნდა ვაკეთო სულ. და რავი, მიყვარს შენებლობა, სახში რემონტი გვაქვს ახლაც და ჩემი ძალების იქ რავი აშენება არის, გალესვა არის, გაკრას ყველაფერს მივაკეთებ, რა თქმა უნდა ჩემი ძმას მეხმარება. და ეს ისეთ მიყვარს აქტიური თქო დღეების გატარება. ერთი ესე თქვა გართობა მაქვს, რომ კიდულობ ძველ მანქანებს, დანგრეულ მანქანებს, მომწონს და ამათ მერე ამის კეთება მომწონს და მომყავს კაი მდგომარეობაში. და გამოდის ხოლმე ეს ეს სისტემა ეტაპობრივად რა, თქვათ ერთ დღეს ერთ ნაწილს უყიდი, შემდეგ ერთ თვეში მეორე ნაწილს და ბოლოს გამოდის რომ მთლიანად მანქანაზე დავხარჯე 1000 დოლარი და მე უკვე ვეხვეწები ვინმე 600 დოლარად რამენაირად წაიყვანონ და ეს უბრალოდ რაღაცა ვერთობი და დროს ვატარებ ამით. ესე აქტიური ცხოვრება მიყვარს ერთ სიტყვით. ჩემი შედეგი არის ტექნიკიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეხლა სპორტსმენებს რო უყურებ, იქ ფიზიკური მომზადება აქვს, აი ძალიან მაღალი, ორჯერ უფრო ძლიერები არიან ფიზიკურად ვიდრე მე.
შეკრებაზე რო ვიყავით ბაზალეთზე, იქ მივმართე ძველ ხერხს, ესე ვთქვათ, მოვიძიე საბურავები, მოვიძიე დიდი ურო და ურტყავდი და ურტყავდი ამ საბურავებს და რა ვიცი, ესეც რაღაცა სამითარებს რა, ისეა თუ ასე. ნახევარ ფინალი გეწყვიტავს, თუ შეხვალ თუ არა ფინალში და მედალს აიღებ თუ არა, აქედან გამომდინარეობს. და ნახევარ ფინალში პირველი მეორე ადგილი გადადიოდა და მე დგა ოლიმპიური ჩემპიონი 2012 წელს და რავი, ძალიან ბევრი ტიტულოვანი სპორტსმენი მე დგა და უკვე შევაყენეთ ცხვირები, იქ დამჭერები არის ესეთი, წყლიდან მექანიკური სისტემა არის. ცხვირს აყენებ და როდესაც აქ მიერთყა ესე ვთქვათ ჩემი ცხვირი და ეს ცოტა ვიბრაცია ვიგზენი, მაშინ უფრო რაღაცნაირად აიწია ადრენალინმა და ხოთა ხედვაში არის რა რაღაც სილუეტები, რომ ვიღაც გასწრებს ან არ გასწრებს და რავი, მე რაც გავხედე სტარტის მერე არავის გაუსწრია ჩემზე და უკვე ქრო შევედით და იქ ფოტო ფინიშმა გადაწყვიტა, რომ პირველი ავიღე და ის ვინც მეორე იყო საერთაშორისო ოლიმპიადაზე, იმან აიღო მეორე, ანუ მაგასაც მოუგე. რა თქმა უნდა, ეხა ისე ვერ გამოხატე როგორც მინდოდა, ეს ემოციები დავმალე, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები არიან და ვერავწი ეხელი და ესე ვერ დაუწე ყველელი, რომ აუ თქვენ მოგიგეთ და რაღაცა, მაგრამ მაინც ჩემ ამბავში მეთქი მაგარი ხარ ზაზა, მეთქი ჩემ თავსით ხარი და გავაგზელე ჩემი და ანუ ბევრჯერ გვისაუბრია რა სპორტსმენებს, ბევრს ვიცნობ, ბევრი მიცნობს და ბევრჯერ გვისაუბრია თუ რა პირობები გვაქვს ჩვენ, როგორ ვარჯიშობთ, თუ რა პირობები აქვთ მათ და თვითონ ესეთი გაკვირვებულები მიყურებენ ხოლმე, რომ შენ როგორ დადიხარო საერთოდ და თავი ესეთი შედეგები როგორ რა ესე ვთქვათ არ ჯერათ, რომ მართლაც ესეთ პირობებში ვარჯიშობ და სტანგები ხავისი ნახევარივის გამოვარდით, ნახევარივის და ერთი ღერძი სტანგის ღერძი, ანუ სტანგის ღერძი არ არის, რაღაც უბრალო ღერძი არის ბიძა შემსეგდო მშენებლობაზე და დაუყენეთ ეს წონები რაც არის და ერთიანობაში გამოვიდა 55 კილო, რაც რა ვიცი ძალიან პატარა წონა არის და დღეს რა ბევრი არაფერში გვადგება ეს ჩატეცონ წონა ისე და დანარჩენი რა ვიცი ტურნიკი აგერა გვაქვს მოწყობილი, შიგნიდანაც რაღაც მავთულებით დავაბით, ჩამოვკიდით. ეს ტერიტორია საერთოდ ეხლა ანუ მიჩქოსნების არ არის ვისია, რა ვიცი, ვერც გავიგეთ და ყოველი ანუ ყოველთვის შეუძლია ვინმე მოვიდეს, ანუ პატრონი რეალური ვინც არის მოვიდეს და გითხواس რომ ეს ეხლა უნდა დაინგრეს, ეს არის ჩემი და წარმოადგინოს თავის დოკუმენტები და მართლაც დაგვიმგრიონ და გაგვიშვან ანუ რაცა გვაქვს ისეც რომ წაგვართვან, რა ვიცი. რეალურად სხვის ტერიტორიაზე ვარ ჩვენ შემოსულები და წარმოება არც იქნება ეს ჩემი ასე. თანამედროვე ნავი არის რამოდენიმე ცალი. ერთი ცალი ნავი მე მყავს, ანუ ეს ფედერაციის ნავი არის. სიმართლე გითხრათ, ვისია დღემდე ვერ გავიგე, ჩემი არ არის ყოველ შემთხვევაში, მაგრამ კი ვზივარ მაგნავზე. და რა ვიცი, დავდივარ მაგნავზე, ესეთი ნავი კიდე ჭირდება, არის რამოდენიმე სპორტსმენი, რომ მასაც ჭირდებათ ესეთი ნავი და პატარებს კიდე ესე ინაწილებენ ნავებსაც და ნიჩბესნაც და რიგრიგობით ვარჯიშობენ ესე ვთქვათ. მიწევს ხოლმე სხვა სპორტსმენებზე თხოვება, რასაც რა თქმა უნდა უარს არაზრს არ ვიძახი და უბრალოდ ყველანაირად ვეუბნები, რომ მოუაროთ ესე ან თუ ეს მეტი არა გვაქვს ამის მეტი, ჯერ ანუ იყიდეს, მაგრამ ჯერ არ არის ჩამოსულები და რაღაც ეგეთ, მაგრამ დღესდღეობით ესეთი ნავი არის სულ ორი და ესეც რო გავაფუჭოთ უკვე აღარაფერი აღარ დარჩება და ყველას რა ვიცი, ვეუბნები და ვთხოვ ხოლმე, რომ რამენაირად რომ ისე ივარჯიშონ, რომ რამე არ დაუზიანდეს ნავს და სულ უნაოთ არ დავშიტ. და ნიშაბი კიდე, ნიშაბი ჩემი პირადია და რავი, ხელს არავინ არ აკეთებს. სუხელში მეჭირავს ეს ნიჩაბი და რაც არ უნდა ახალი გამოვიდეს, ის ჩემი ძველი მირჩევნია იმახას, იმიტომ რომ ჩემი არის რა ერთი სიტყვით და რავი, სხვა არ უნდა შეეხოს. მაგ დროს რიოში როდესაც ვიყავი, ჩვენ ნუ ყველას აქვს თავისი რაღაც ნიჩაბზე გაკეთებული და მე მქონდა ესეთი ეგრეთ წოდებული ლეიკო დახვეული, რომელიც უკვე გაცვეთილი იყო და ვიფიქრე მეთქი საერთოდ არ მოძრეს მეთქი ეს დისტანციაზე, რაღაც პრობლემა არ შემიქნას მეთქი და ანუ ამას იმიტომ ახვევ, რომ ანუ ხელი დაგიფიქსიროს და არც მაღლა არც დაბლა არ დაიჭირო, იქ ყველა ნახევარ სანტიმეტრსაც დიდი მნიშვნელობა აქვს და
გაფუჭებული იყო ეს და მეთქი მოუხსნიდა და გადავაგდი საერთოდ ახალიც არ დამიხვევია იმიტომ რომ ახასაც უკვე შეჩვევა უნდა და როდესაც უკვე სტარტი ავიღეთ და ეს მთელი ეს იმით რა ქვია მთელი ძალით როცა წავედი ქსისტრაფი რავი ძალა ყველაფერს ერთად იმოშვები და პირველი მოსმა როდესაც გავაკეთე ხელი ჩამისურდა ნიჩბიდან და დაახლოებით 10 სანტიმეტრი სხვა განმოვკიდე სადაც მიკიდია და ამან გამოიწვია ჩემი სტარტის წაგება და უაზრო ენერგიის და ძალის დახარჯვა სტარტზე. შემდეგ კიდევ ეციე, კი გავასარი კიდევ სამეულშიც кайხანი ვიარი, მაგრამ ეს არისო ჩემი მაქსიმალური, თქვა არც სიჩქარე არისო ჩემი ეგ და არც ჩემი ჩეული სტარტი როგორც ვიღებ ხოლმე. ჩემი რო გამეკეთებინა მაქსიმალური და თუნდაც მე რო ყოფილიყავი, აი მაშინ ვიქნებოდი კმაყოფილი, მაგრამ ეხლა მაქსიმალური არ გამეკეთებია და არა ვარ ჩემი გასურვით კმაყოფილი, ესე ვიტყოდი მე. შეჯიბრი კი გეხება დიდი. ორიადო. არა, დიდი. დიდი ევროპა და მსოფლიოა, თასებიც. თასებს არავს. რადო თასი გაიია, მსოფლიო თასი მოვიე. მაგას რა შევიე. ყველაფერი კარგია, რა. მსოფლიო თასია, ცუდია კაც. არა, კარგია, მაგრამ მსოფლიო მაინც უჯობია. ანუ იმიტომ არ ამ სპორტში ვაი თქვენ თვითონაც ხედავთ რომ არ არის პირობები, არა გვაქვს არც ზარბაზები, არც ტრენაჟორები, არც სტანგები, არაფერი არ გვაქვს. მაგრამ აი მაქედან გამომდინარე მინდა რომ აი რო არა გვაქვს ეს არაფერი, მინდა რომ ყველას დავანახო რომ აი თუნდაც ესე შემიძლია და ესე შეგვიძლია ბევრ ნიჩბოსნობაში ვიძახი. და ზოგადად ყველა იმ სპორტში აი ვისაც ესეთი გაჭირვება აქვს ესეც შეგვიძლია რომ რაღაცა შედეგს მივახციო და აი ამისკენ ვიბძირო უფრო დიდს მივახციო რომ ყველას დავანახო რომ აი საერთოდ რომ არც არაფერი არ იყოს მაინც რაღაცას გავაკეთებ და ეს მომძრავებს.